Коронавирусის 1192 ახალი შემთხვევა 233 გამოჯანმრთელებული პაციენტი და 8 გარდაცვლილი. ასეთია ბოლო 24 საათის COVID სტატისტიკა. 1192 შემთხვევიდან 471 თბილისში გამოვლინდა. ნუცა ტრაპაიძე გაგვაცნობს COVID სტატისტიკის დეტალებს. Мас შემდეგ რაც ინფიცირების ახალი შემთხვევების რიცხვი გასული დღეღამის განმავლობაში 4 ციფრა ნიშნულს გადასცა, ინფექციონისტები ქვეყანაში არსებულ საგანგაშო ვითარებაზე ალაპარაკდნენ. ინფექციური კლინიკის ბოქსირებული განყოფილების ხელმძღვანელმა დღეს თქვა, რომ მასშტაბური გავრცელების ფონზე, რომელიც რეგულაციების დარღვევას უკავშირდება, დიდწილად უმნიშვნელოვანესია რეკომენდაციების დაცვა, პირბადის ტარება, დისტანცია და ხელების ჰიგიენა. ბოლო მონაცემებით 471 ახალი ინფიცირებული თბილისი COVID Казе клав моцина ве адгиласа, мас моздевс ачара 343 შემთხვევით და იმერეთი 211 ინფიცირებულით. Коронавирус ბოლო 24 საათში 8 პაციენტი ემსხვერპლა. Არის უკვე პრაქტიკულად ეს საგანგაშოა, იცით, უნდა ვთქვათ ეს სიტყვა და რაღაცნაირად მივიღოთ, რომ დავიცვათ ყველანაირად რეგულაციები. Ძალიან სერიოზულია და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დავინდოთ საკუთარი თავი, ოჯახი, ახლობლები, ექიმები, ეპიდემიოლოგები, სახელმწიფო. Სამწუხაროდ გარდაიცვალა ორი პაციენტი, 88 წლის ქალბატონი და 79 წლის მამაკაცი, რომელთაც აღენიშნებოდათ ორმხრივი პნევმონია, სუნთქვის მწვავე უკმარისობა, მწვავე რესპირაციული დისტრეს სინდრომი. Карда амиса анамнези იყო დატვირთული, ჰქონდათ ქრონიკული თანხლები პათოლოგიები, როგორც არის გულის ქრონიკული უკმარისობა, შაქრიანი დიაბეტი, ერთ-ერთ მათგანს ინსულტიც ჰქონდა გადატანილი. Ქვეყანაში პანდემიის გავრცელებიდან დღემდე რეგისტრირებულია COVID ინფიცირების 17,477 შემთხვევა. გამოჯამრთელდა 8,060 მოქალაქე. Გასული დღეღამის განმავლობაში კი კორონავირუსი 233-მა პაციენტმა დაამარცხა. დღეს საქართველოში 1,162 აქტიური შემთხვევა ფიქსირდება. ქვეყანაში ინფიცირების 1,192 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. Მათ შორისაა პოლიტიკური მოძრაობა ლელოს ლიდერი მამუკა ხაზარაძეც. Ინფორმაცია მან საკუთარ Facebook გვერდზე ცოტა ხნის წინ გაავრცელა.